ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ალექსი პეტრიაშვილი არის ჩვენი სტუმარი. სახელმწიფო მინისტრი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში. Საღამოშიდობის, კარგად გამოგდით უკვე, კარგია. ან ალექსი, თქვენ ახლა ნახეთ საინფორმაციო საშუალებებით, რომ შევარდნაძეების ოჯახში იყავით სამძიმრის სათქმელად პრემიერთან ერთად, ვიცით რომ რეზიდენციის ეზოში დაკრძალავენ, კიდე რამე ახალი თუ შეგიძლიათ გვითხრათ ან სტუმრების შესახებ, ვინ აპირებს ჩამოსვლას, იმიტომ რომ აი მონაწილე იყავით იმ შეხვედრის. პირველ რიგში მე მინდა მაინც ვიცარგებლო შემთხვევით, მართალია ოჯახს პირადად თუ ხარით სამძიმარი, მიუსამძიმრო მათ კიდევ ერთხელ და აღნიშნო როლი და მნიშვნელობა საქართველოს მეორე პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე დამტკიცების და თავის პოზიციების დამკვიდრების კუთხით. მე რამდენიმე პუნქტს შევეხე ჩემს სტატუსში სოციალურ ქსელში, მაგრამ აქაც მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ერთი დეტალი ძალიან მნიშვნელოვანი 2002 წლის პრაღის სამიტზე ედუარდ შევარდნაძე მართლაც ისტორიული განაცხადი გააკეთა საქართველოს ნატოში გაწევრიანების კუთხით. გარდა ამისა, ჩვენთვის უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა სტამბულის სამიტის გადაწყვეტილებებს და ძალიან კარგად მახსოვს, როგორი სიფრთხილით, როგორი ასე ვთქვათ, დიპლომატიურობით და როგორი ძალიან გამჭვირვალე და ძალიან ესეთი პრაგმატული მიდგომით მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება, საერთაშორისო მხარდაჭერის მობილიზება, ისევე როგორც მილსადენების გაყვანას. თავიდან ეს მუშავდებოდა ბატონი ედუარდის, აზერბაიჯანის პრეზიდენტის ბატონი ალიევის, თურქეთის პრეზიდენტის და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ბატონი ბილ კლინტონის უშუალო ჩართვით. Და რა თქმა უნდა, საქართველოში წვდის და აღჭურვის პროგრამა ამერიკელების მონაწილეობით იყო უდიდესი მნიშვნელობის ჩვენი სუვერენიტეტის გამტკიცების თვალსაზრისით. დეტალებს რაც შეეხება, იცით რომ არის შექმნილი სახელმწიფო კომისია, ქალბატონი მაია ფანჯიკიძე საგარეო საქმეთა მინისტრი ფლობს სრულად ინფორმაციას მაღალი დონის სტუმრების შესახებ. მინდა გითხრათ, რომ არის ძალიან სერიოზული აქტივობა მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ჩამოდის. კი ბატონო, ამერიკის შეერთებული შტატებიდან შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან სერიოზული წარმომადგენლობითი დელეგაცია იქნება. ჩემი ვარაუდით, ეს დადასტურებით არ შემიძლია ამ ეტაპზე გითხრათ, მაგრამ ჩემი ვარაუდით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი იმჟამინდელი, როდესაც ბატონი ედუარდი მოღვაწეობდა, ბატონ ჯეიმს ბეიკერი აუცილებლად ჩამოვა, ისევე როგორც ყოფილი მაღალჩინოსნები ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ამ დღეების განმავლობაში ძალიან ბევრი გამოხმაურება ვნახეთ, როგორც ამერიკიდან, ისე გერმანიიდან. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოში არ ჩამოსულა არც ერთი გერმანული დელეგაცია ოფიციალური, რომელსაც არ გამოეყენებინა შესაძლებლობა და არ მისულიყო თუნდაც ერთი საათით მასთან. ეს იყო მათი მხრიდან პატივისცემის გამოხატულება და მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება. ასევე შესაძლებელია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დადასტურებულად უახლოეს დღეებში გახდება ინფორმაცია ცნობილი, მოქმედი სახელმწიფოს ლიდერები ჩამოვლენ საქართველოს მეორე პრეზიდენტ ბატონ ედუარდ შევარდნაძეს მნიშვნელოვანი წვლილი ჰქონდა შეტანილი რეგიონული უსაფრთხოების გამტკიცების საქმეში. ანუ ამიერკავკასიის, სამხრეთ კავკასია შეიძლება ვივარაუდოთ და რეგიონი როგორც ასეთი. ნახოთ, ეს დელეგაციები დაზუსტება, ვიცი რომ 20-მდე ძალიან მაღალი დონის დელეგაცია იქნება. ჟურნალისტები გამოკითხავენ ქალბატონ მაიას და ჩვენ შემდეგ გაარკვევენ ვინ მიწვიეთ აქედანვე და არა, მე მგონი მანამდე უკვე გახდება ცნობილი. ბატონო ალექსი, თქვენს განცხადებას, ხელშორის ედუარდ შევარდნაძის გარდაცვალება ერთგვარად გადაფარა ის პრობლემა, რომელიც ვფიქრობ, რომ აინც რაღაც აქტუალური არის, გიგი უკულავას დაკავებას და იმ დასავლელების ასე ვთქვათ შეშფოთებაზე ულაპარაკობ, აი ამ შესაძლო პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით. როდესაც თქვენ სარკოზის დაკავების დროს ფეისბუქის თქვენს გვერდზე იხუმრეთ, რომ საფრანგეთი გარიცხონ ევროკავშირიდანო, ამ თქვენს ხუმრობას. ზუსტად. კი ბატონო.
Sustat mu ahtine citire batorim, mai mult ca interpretația mea, papa ce am spus. Ca gusti texti? Susti texti, ce înțeleg că e trolica, studa asta și cu itlia. Și cu itlia, ertel, zavi, kitrat și cu itlia. Magram, mazgamo, ehmauram, ce am dacă sa cuirat, Pilip Dimitrovi, eurocaușiris, armă matgeneli, sa cartuluș, elci. Da, asetiram, cu ame, special, ruc, zavi, kitrat, ehmauram, misam citatas. Cabinetul este ertertit, eurisu am dacă itras, cu un culismov, homar și ucereben, sa franket, eurocaușiris, europas, prezident, sarcozis, dacă avem biscamo, me va pasep, misceș potrebas, mi-am schițat, da, arts, munorom, sa franket. Eurocaușiriți Eurobas ar și ucereben magram. Aseti simt câțit ver da arți spune mas rom ahlam, Rode să asuțirebi și să hăp documente Helmuțărelia o lăperi danarcenii mațiuri savizo regimis liberalizația garantire bulat unda ce ai tolos oan omă și ver da arți spune to. Peuri a pase da mi am canți debăți de ambob ne rog diplomatii de corectul lobis parcleps steba da undă reagire destoarea Heli Sucleba. Tundat scolați strategiul at nișnovani sa elchios chemtvaneliste elchis mscavs cantxade bazete. Xomar şeit sost cu niazrit esragat carcoule şantajiste nișnis moke bistons misies cantxade banam tenet corectuli. Strategiul sa cehe ba minda gitxat romesaris ertirti strategiuli partnioris eurocaușiris emitorot cuen caus americi şerte buli state bi strategiuli partnioris daliam nişnolovani cantxade bebe gaketa cantxade bebe gaketa americi şerte buli state bi selchma patron ma norland ma sulat viziare sulis coite basim cantxade bi romelismang gaketa patron Dimitrov tan conda echlat sotachnistin şesaz libloba guesaubra Academiuri trebuie să studente bistine așe, tobliot, ardgari cavit, sacartelul eurocaușiris, momoal, tanam șolobis perspective, se meutliro esu progațile bitunișnolovania, implementația asociere bise tahmebis, da tau isu paliuaj trebuie tahmebis, mi moharul iuaro, ce mi se spote bis, se utcoat mohsna. Gadați cu baton ma Filipma, da, garantire bulat, acum e minda, acum nici noro, garantire bulat, arazdros arapeli armii ogia sa cartelos. O altis cu la pes, șromit, sa cutari, japitam, cealian seriozuli, scorpușeții lui, sa pasurat i rebda. E ca uit, nu e bolom de cauton te. E saris, da, nici nu lova ne vin aidan. Veram vin vermomcem, sfatoni Dimitrovi chiar, veram vin vermomcem, garantia se misas, ramde în hanșimi, e sa cartelo. Vi zis, uvizo mimostis nevarto, și ele, băieți, mohtes, mim din areț, le zbolom. Rogor, zdaci carda procesi, asociere bi șetan, mai bi schel moțeri, dar ratificire bi sa se veșe izleva, daci cardes procesi. Vizis, saptri șemțuelia, am zaze, manam te. Aristuara, misi, es cam mohmaureba corectului, deci te bătuare, es diplomatiur, ciarcioepsi. Da, ragit, hrătrom, și cu tot ce scondă, tu ara, am zis la parac. Da, cu atu ara, i humra. Ara, ara, masă, aru humria, ce în dal, oot italian, corectul, oot italian, cult speli, urtier te obevi, cu acus mi-am mis, ca însă cu trebu problema, și orice da, roman, este ganț ha de bagacete, da, armi vicneu, rad cum am dat rogor, să hem tipo și da, să cum e și ce are. Ara, ma grama, ma urebeli, ma urebeli, da, vinski, tulops, mati texte, bi, sacra lur texte. Reacția Sithoven, Taurobiscan, aset, dros, radcan, nescarco, uțilă, trăgăs, tau, mocoare, obase, mocmeder, sim, cuehni, sada, ti se elci, ari, sim, cuehni, smo sahle, obase, mi-am dat. Mi-a dat, hrat, idevert, hrgavi meore, prom, es, aravita, șem, trova, și aruna, oscan, hiluli, rogor, sahem, ti poși, da, sah, mi-e și čareva, man, hazgas, mi-a dat, nișnarom, dar lian, diplomatii, urada, corectulat. Ca câte scânt scade bebe, eurocaușirma, calvaton ma, eșton ma, da, mi-am scânt scade bebe și vira pe scânt sa cu trebuie să vai vișos, pentru că dau și martle gitat martle. Ari supati crebat, că mucrebat, la mis mucaristonia rom. Ar vei ari creba garantire buli sau vizor regimis liberalist. Garantire buli, dacă vedea, es procesi, șeit sau am sapt, hesrom șeit zleba. Și a perhos sa vizo regimis liberalizației. Ide vertel, vadastore prom, sa cartelos... Nu uite buli arăres, regurs, nu mi-e arăt diplomatii. Argat, magnișnit. Tu arăres mazde de amokite buli rătum barți monet, strom... Mie șe vizli a gitxat, rom, ispermok, sem sferea nahirat, garantia, cal sahat. Garantia,
უვიზო მიმოსვლის მიღების არის საქართველოს ხელისუფლების მიერ განხორციელებული ქმედებები. Ვიზის ლიბერალიზაციის ორივე გეგმის აღსრულება და ჩვენს მიერ იმპლემენტაცია რეფორმების რომელიც ამ გეგმებთან არაფერი კავშირი არ აქვს თუნდაც უგულავას დაკავებას და ამ სამართალწარმოების პროცესს რომელიც ახლა მიდის სამართალწარმოების პროცესიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლოს დამოუკიდებლობა მართვაჯულების სფერო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სფეროა მაგრამ ამას თქვენ ახლა სხვანაირ ინტერპრეტაციას უკეთებს ბატონდიან დიახ იმიტომ რომ ჩვენ არ უკეთებთ ინტერპრეტაციას ჩვენ მთელი კასკადი წავიკითხეთ კი ბატონო მათი განშეშფოთებული განცხადებების. Არიყო ეს ესეთი შეშფოთებული განცხადებები, ნუ ჩააგდებთ საზოგადოებას, საფეხბურთო ციებ-ცხელების დროს ტრანსში. Მე თქვენს პარტნიორებს, მეგობრებს, ელჩებს რა არგუმენტით არწმუნებთ, რომ მთელი ეს სამართლებრივი პროცესები დაცლილია პოლიტიკური შინაარსისგან? Აი, როგორ, აი მაგალითად, როცა მე ვარ წარმოიდგინეთ ფილიპ დიმიტროვი და წუხვარ უგულავას დაკავებას. Ჩვენიერი ხალბატონი ბრძანდები და მე ვიდაგით რომ არ არის პოლიტიკური, როგორ დამარცხდება? Ერთი რამე ვიცი. Прокуратурам უნდა დაარწმუნოს სასამართლო უგულავას დანაშაულობაში. Და არა უგულავამ დაარწმუნოს თავის უდანაშაულობაში. Სასამართლოს გადაწყვეტილება, როგორიც არ უნდა იყოს ის, უნდა იყოს ჩემთვის კანონი. Მისაღები, მიუღებელი, დავიჯერებ მე ამას, არ დავიჯერებ, სასამართლომ უნდა გამოიტანოს განაჩენი და შემდეგ ამას პატივი უნდა წეს საზოგადოების ყველა ფილიპ დიმიტროვი, როგორც თქვენ გისმენთ, ასევე ბაქრაძესაც მოუსმენდა, რომ ეს დღეს ამბობს, რომ ხელისუფლე მოსამართლეთა ნაწილს შეიძლება უფრო მეცაც უსმენს. შეიძლება დათოს უფრო მეცაც უსმენს ბაქრაძეს, არ გამოურიცხავ ამასაც, მაგრამ რა პრობლემაა? Მე ამაში პრობლემას ვერ ვხედავ. Მე უსმენ საქართველოს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს, ბატონ კოტე კუბლაშვილს, რომელიც იძახის, რომ საქართველოში სასამართლო გაცილებით უფრო დამოუკიდებელია. Მე პატივს ცემ უდიდეს პატივს სასამართლოს რეპუტაცია კითხვის ნიშნებს არავის არ დააჩენდეს. Უდიდეს პატივს ცემ ბატონ თომას ამარბერგს, რომელიც ასევე ადასტურებს, რომ საქართველოს სასამართლო სისტემა გაცილებით უფრო დამოუკიდებელია ვიდრე ადრე იყო. მთელი რიგი ანგარიშების იყო. ამიტომაც შესაბამისად იყო გადაწყვეტილებები, რომელმაც მიიღო მაგალითად სასარგებლოთ თავის დროზე გიგი უგულავასი, სასარგებლოთ პაჩანა ახალაიასი და ასე შემდეგ და საზოგადოებაში გარკვეულ ნაწილში გულისწყრომა გამოიწვია. ეს არის კვალიფიკაციის ამბავი, ეს არ არის სახელმწიფო მინისტრის ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციის საკითხებში პრეროგატივა განსაზღვროს ვინ იყო დამნაშავე ვინ არა. Მე შემიძლია გითხრათ რომ მე პატივს ვცემ კანონის უზენაესობას, ოღონდ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი გვავიწყდება სულ. კანონის წინაშე და რასაც შეეხებოდა სხვათა შორის ჩემი პოსტი. დიახ, კანონის წინაშე ყველა არის თანასწორი და ამიტომაც ვიძახი სულ. Თუკი ისეთ დემოკრატიაში, როგორიც არის საფრანგეთი, შესაძლებელია მისი ყოფილი პრეზიდენტის, რომელსაც მე მადლობის მეტი არაფერი მეთქმის 2008 წლის საქმე მის მიერ გადადგმული ნაბიჯების გამო, შესაძლებელია რომ ის მიიწვიონ დაკითხვაზე და დაკითხვის პროცესში, რო იყო კორექტული, რომელიც სხვა ჟურნალისტებს არ გაუშვით პრეტენზიები, დაკითხვის პროცესში იყოს დაპატიმრებული, რატო არ შეიძლება რომ საქართველოში ახალგაზრდა კონსოლიდირებული დემოკრატიის გზაზე მდგარ ქვეყანას ქონდეს ამის უფლება, რომ სასამართლოში გამოძახებული იყოს ან ყოფილი პრეზიდენტი, ან ყოფილი ქალაქის მერი. ქალაქი ამ უფლებას, მაგრამ თქვენს პარტნიორებს აქვთ კი. ჩვენს პარტნიორებს ეს კითხვები. Და ქვეყნის პარტნიორებს. ეს ჩემ ქვეყანას გულისხმობ, რა თქმა უნდა, ქვეყნის პარტნიორებს ეს კითხვები უნდა მოეხსნათ, იმიტომ რომ მოყოლებული ბატონი ბიძინა ივანიშვილის პრემიერ-მინისტრობიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც ჩვენ არ შეგვეთავაზებინო სრულად გამჭირვალეობა საქმეებში ჩახედვა და დეტალების შესწავლა. ნებისმიერი ფორმის, ნებისმიერი მექანიზმის, მისიების მოვლინება საქართველოში, რათა შესწავლილი იქნას და დაკვირვების პროცესის ქვეშ იმყოფება ყველა სასამართლო პროცესი. ვერ დამარწმუნებს მე იმაში და ვერავინ ვერ დაარწმუნებს ვერავის, რომ მოსამართლემ დღეს აპელაცია ცოტა ხნის წინ
sa constituțiu sa samartlom visagebat miichnia batoni gigi ugulavas sarcheli mera tagdgenis taobase ekhla saapelatsio sa samartlom miugheblat miichnia misi sachivari da ekhla es ragatsnaeri politikuri tamashis natsili iqos sa samartlo kmedebebs sakutar dasknebze daqdnobi da amas pativiunatses utsxoema diplomatmats sakartvelos ყველა მოქალაქემ ოპოზიციონერმაც ხელისუფლებაში წყოფმაც და ყველა მხარდამჭერმა რომელსაც სურვილი აქვს რეალურად ქვეყანაში დემოკრატიის კურსში რუსი და ქართველი ექსპერტების შეხვედრაზე პრაღაში. Aia Panjikidze, tkva ragats ekonomikur sakitkhebze iqo shekhvedra, tu itsit amis shesakheb, uprotsulat mat ragats shekitkhvebi gauchda rusum khares, tviton ministri pozitivurat apasebda am shekhvedras. Mete pozitivura cheova, setma minda gitkhat konkretula detalebshi mets ara var gatvitsnobierebuli, magra minda gitkhat rom is khvalaris kho abashitze. Dia khvalaris abashitze Karasinis shekhvedra, minda agnishnois rom ekspertebis doneze aseti tipis shekhvedra pirikit. Tu ekspertebis doneze kitkhvebi moixneba. Es umjobesia gatsilebit vidre zalyan magali donidan ganzkhadebebis keteba. Kauiaret is periodi, minda ჩვენს ჩtiloel mezoblebsats miumarto. Kauiaret is periodi, rodesats ragatsa mam ukaristonit, mukaranarevi ganzkhadebebit realurat ragatsebi itsvleboda. ჩვენ გვაქვს absoluturat sva midgoma da ganzqoba gvinda ჩვენს ჩtiloel mezobeltan urtiertobebis normalizeba, magram artset shemtkhovashi ჩვენი sasitsotslo mishnalobis ეს გაუთავებლად არწმუნებთ და ისინიც ეჭვის თვალით გვიყურებენ მაინც მარტო მუშაობთ და რავი როდის იქნება ეს გზა მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ბოლო კეთილია საქართველოს უკვე არის ევროკავშირის ასოცირებული წევრი საქართველოს პროდუქცია არის რუსულ ბაზარზე არის ევროპულ ბაზარზეც და აგერ ხა ცოტა ხნის წინ ძალიან მნიშვნელოვანი თემა იყო რომ უკვე 74 ახალი საწარმო შეიქმნა და 574 საწარმოს დაფინანსება მოხდა. ძალიან მაგარი თემაა. თემა ძალიან მაგარია. ჩემი მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ევროპული სტანდარტების პროდუქცია მზადდება. ძალიან დიდი მადლობა. Alexi Petriashvili, სახელმწიფო მინისტრი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში იყო ჩვენი სტუმარი. Დიდი მადლობა. Ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.